ნებისმიერი ჟურნალისტი თქვენ პირადად ახდენთ გავლენას პოლიტიკაზე, პირდაპირ მონაწილეობთ პოლიტიკაში, იმ უკრებით რომ მოაწყობთ ჯოჯოხეთს და რაღაცებს გააკეთებთ და ცდილობთ ამის გააკეთებას კიდევ. ეს პოლიტიკა სხვა კი არაფერი და ძალიან ჩვენ არ ვიღებთ გადაწყვეტილებებს ხელისუფლების. არა, მე თქვენ არა, თქვენი ხელმძღვანელი, თქვენი არხის ხელმძღვანელი იღებს გადაწყვეტილებებს რომ მოაწყობს ჯოჯოხებს და თქვენ ცდილობთ ამის გააკეთებას. ეს არის პოლიტიკაში მონაწილეობა და უფრო თქვენ ამას აკეთებთ ყოველდღიურ რეჟიმში. ცდილობთ რომ გააკეთოთ ყოველ შემთხვევაში. თუმცა ბატონო სოზარ, როდესაც ახლა თქვენ ახსენეთ მოაწყო ჯოჯოხეთს, გახსოვთ ზუსტად რა საქმეზე იყო საუბარი? და რა უყავეთ მე ამ საქმეს, რაღაც არ ახსენებთ ამის შემდეგ ამ საქმეს. თქვენმა ხელისუფლებამ გამოიძია ეს საქმე. თქვენ რატო არ ახსენებთ ყოველდღიურად, რატო რაღაც მე საეჭვოდ გაჩუმდით? ჩვენ ძალიან ხშირად ვახსენებთ ამას, თუმცა ჯერჯერობით არანაირი პასუხი არ გვაქვს ჩვენ პროკურატურისგან ამ საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით. ხო და თქვენ გადაწყვეტეთ რომ ვითომ ამის გამო პოლიტიკურ მოთამაშეებად გადაიქცეთ, მაგრამ რუსთაველი პოლიტიკური მოთამაშე იყო ვარდების რევოლუციამდე, რუსთაველი პოლიტიკური მოთამაშე იყო 9 წლის განმავლობაში, როცა პირველი 15 ნიუსი იყო მხოლოდ იმაზე რა კარგია სააკაშვილის ხელისუფლება და რა დიდებული ლიდერია სააკაშვილი და როგორ ყავის ქვეყანა და დღესა პირველი 15 ნიუსი არის როგორ მიდის ქვეყანა დასასრულისკენ და ეს არის პოლიტიკური მოთამაშე სხვა კი არაფერი. ასე რომ რუსთაველი სხვაზე ნუ ილაპარაკებს რომ პოლიტიკური მოთამაშეა ვიღაცა და ვიღაცა პოლიტიკაზე გავლენას ახდენს. თქვენ ცდილობთ ამ ქვეყანაში შექმნათ პოლიტიკური კლიმატი, თუმცა არ გამოგდით. ბატონო სოზარ, რუსთაველი ჩვენ მედია ვარ, ჟურნალისტები მედია არ ახართ, როგორ ახართ მედია, როდესაც ამბობთ რომ ჯოჯოხეთს მოაწყობთ და ცდილობთ ეს ჯოჯოხი მოაწყოთ. რას ქვია მედია, როგორ არის მედია ის რომ ადამიანი მიკროფონის დაკავება ყველა შეუძლია ხელში, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის ადამიანი თავისთავად პოლიტიკაში ზე არ ცდილობს გავლენის მოხდენას. ბატონო სოზარ, თქვენ ახლა სვავთ ისეთ კითხვებს და ისეთ განცხადებებს აკეთებს, რომელიც პირდაპირ მიანიშნებს, რომ როგორი დამოკიდებულება გაქვთ მედიის მიმართ. მე არაფერი დამოკიდებულება არ მაქვს. მე მედიას რო პატივს ვცემ, ჩანს ყველგან, ცხოვრებაში არ ყოფილ არცერთი ზეწოლა ჩემი მხრიდან და არ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან შეიძლება ზოგჯერ გამოვთქვათ საყვედური, რომ რაღაც არ მოგწონს, მაგრამ ეს არის და ეს აგერ თქვენთან რო ვარ, ეს არის ნიშანი იმისა, რომ მე აბსოლუტურად პატივს ვცემ ნებისმიერ მედიას, მაგრამ ის რო თქვენ მახანძღვანელმა რა თქვა რომ ჯოჯოხეთს მოაწყობს, ეს თქვენი სიტყვებია და ჩემი სიტყვებია არ არის. და მე ისევ მინდა მაშინ ამ პოლემიკას მაიზამაიც არ მახსოვს რომ როდესაც იმედში შეიჭრა სპეცრაზმი, როდესაც სცენე ჟურნალისტებს წყვიებს ეს როდენზურგში, ასეთი სოლიდარობა გამოგეჩინოთ მათ მიმართ ესეთი. მე ამ განცხადებას თქვენგან ვერ მივიღებ. თქვენ თუ ძალიან კარგად გახსოვთ იმედის მოვლენები, მაშინ ის უნდა გახსოვდეთ ბატონო სოზარ რომ ერთადერთი ტელევიზია რომელიც პირდაპირ ეთერში გადასცემდა რა ხდებოდა იმედში. პირდაპირ ეთერში გადასცემა სხვა არის და პირდაპირ ეთერში გადასცემდით რა ხდებოდა იმედში. და თუ საზოგადოება და ფსოფლიომ გაიგო რა ხდებოდა იმედში, მაშინ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ რუსთაველის დამსახურება. ეს უბრალოდ შეხსენებისთვის ბატონო სოზარ. ეს შეხსენებს წინა ხელისუფლებას, რას აკეთებდნენ, რომლის წევრი იყო თქვენი დღევანდელი გენერალური დირექტორი და რომლის გადაღებული ფილმებიც ძალიან კარგად გვახსოვს სხვათა შორის.